კიდევ უფრო დაურწმუნდებით, მანამდე კი მოისტრაფიშვილი გამორბენი დარტყმა და 1-0 გიორგი მოისტრაფიშვილის მორიგი გოლი კრისტალ ეროვნულ ლიგაში და დააწინაურა დედაქალაქური კლუბი ამახალგაზრდა. ფეხბურთელმა 11-მეტრიანის დახმარებით, ნუ მაგრამ ეს ყველაფერი უკვე ლოგიკური იყო, მოსაოდნელი იყო, დინამო თბილისის ზრდი და წნეხს იყო ბევრი საფეხბურთო შეტევა, ბევრი ეფექტური მომენტი. საბოლოო ჯამში ნახე დავით სიტლაძის ძალიან კარგი მოქმედება მეტოქის საჯარიმოში, შემდეგ მის წინააღმდეგ დაჯარიმდა ბაშევიშვილი. ნახეთ 11-მეტრიანი და მოისტრაფიშვილმა შეასრულა იდეალურად ეს 11-მეტრიანი დაარტყა მეკარისაგან მარჯვენა კუთხეში და გაუტანა ძალიან ლამაზი ბურთი. გიორგი მოისტრაფიშვილი დღევანდელ შეხვედრაში პირველი ბურთის ავტორი და ამ ასობაში მზადდება ცვლილება წალდობა სამგურალის ეტევის გერთა განვითარების საშუალებას. დაკარგეს ბურთი შოვნაძე, დატოვა კარი მოისტრაფიშვილი, დაუტოვა ხარაიშვილს და კიდევ ერთი ბურთი. ნახეთ, გიორგი ხარაიშვილი გატანილი გოლის ავტორი, თუ არ არის თამაშგარემ მდგომარეობა, მიულოცოთ გიორგი ხარაიშვილს ჩვენ ჩემპიონატში დაბრუნება. დაბრუნება გოლით. ძალიან კარგი თამაში. ნახეთ, საბოლოო ჯამში ორი ბურთი გავიდა წალტუბო სამგურალის კარში, ეს კი მომენტი განმეორებით. ვაგნერ გონსალოვის ჩაწოდება იყო მცირე რიკოშეტი შოვნაძე. არ იყო ამ შემთხვევაში დამაჯერებელი და არანაირი თამაშგარე მდგომარეობა. როგორც ჩანს, ხარაიშვილმა წესების დაცვით გაზარდა ჩვენს დღევანდელ დაპირისპირებაში ანგარიში 2-მდე.